კონკრეტული პიროვნების ჩანაფიქრს, კონკრეტული პიროვნების გრძნობებს თქვენს მიმართ როგორ ხედავს ტარო, ნახოთ. ჯეინ ოსტინის ტარო თქვენთვის. აქ ჩანს ორი ადამიანის გრძნობები, ორი ადამიანის სიყვარული. თასების ორიანია, მე მგონი ხედავთ თქვენ. ძალიან ისეთი სასურველი, სასიამოვნო შეხვედრები, გრძნობები ამავე დროს. აბა ვნახოთ ესეც რა არის. ათიანის თასები. ორი ადამიანის, ნახეთ ახლა როგორი პროგრამა შედგა. ორი ადამიანის შეხვედრა, რაც არის დაკავშირებული, ნუ ძალიან სერიოზული განზრახვით არის ეს, ოჯახის შექმნის მიზნით. მოკლედ დიდი გრძნობები ტრიალებს აი ამ ურთიერთობაში. კონკრეტული პიროვნება თქვენს მიმართ ძალიან ისე სერიოზულად არის, სერიოზულად ფიქრობს, მოკლედ სერიოზულად. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და გაბედნიერება უახლოეს მომავალში. მომავალ შეხვედრამდე.